საღამოშვიდობის ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ. დღის თემა 20 საათზე მე მისი წამყვანი ანი ქავთარაძე ვარ. გზის წყლის და სამედიცინო პუნქტების, სასურსათო მაღაზიების გარეშე დარჩენილი სოფლების საოკუპაციო ხაზთან ოკუპირებული ტერიტორიების მახლობლად მდებარე დასახლებებში კვლევა არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩატარა. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის წარმომადგენლები 24 სოფელსა და დევნილთა ორ დასახლებაში იმყოფებოდნენ. მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ სოფლებში მოსახლეობა ძირითადად საპენსიო ასაკის არის. ამასთან გავლენდა გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვისა და მუდმივი კონტროლის შემთხვევები. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება კვლევის ავტორი ორგანიზაციის ხელმძღვანელი უჩა ნანუაშვილი, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრთან ლია ჩლაჩიძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც სწორედ საოკუპაციო ხაზთან სოფელ ერგნეთში ცხოვრობს და კარგად იცნობს ადგილობრივების პრობლემებს. და როგორია მდგომარეობა საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში, აღნიშნული საკითხის სირული გადაცემის პირველ ნაწილში დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელთან უჩა ნანუაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში, რაც შეეხება თქვენი ორგანიზაციის კვლევას, რა პრობლემები გამოიკვეთა მოსახლეობის შეხვედრის დროს და რატომ არის ისინი წინა პლანზე გადმოწეული ბოლო პერიოდში? მოგესალმებით, ჩვენ ვეცადეთ შეგვესწავლა გამყოფი ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა. ჩვენ ვაკვირდებით უკვე ბოლო წლების განმავლობაში იქ არსებულ მდგომარეობას, ვცდილობთ რომ შევისწავლოთ ის ტენდენციები, რომელიც გამოიკვეთა ბოლო პერიოდში და მაქსიმალურად გქონდეს, რაც შეიძლება დეტალური ინფორმაცია იქ მიმდინარე პროცესების შესახებ. ამიტომაც ჩვენ ვეცადეთ რომ მონაცემად გაგვერთიანებინო უკვე ანგარიშში ყველა ის პრობლემა, ის საკითხი, რომელიც არის ამჟამად აქტუალური საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე და ჩვენ დავინახეთ რომ პრობლემები მიუხედავად იმისა რომ მთელი ბოლო წლების განმავლობაში იყო არაერთი პროგრამა განხორციელებული აი მართულებით რომ სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა გამოჯობესებული იყო, საკმაოდ რთული ვითარება მთლიანობაში და ამას აქვს თავისი მიზეზები. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ეს არის ის ოკუპაცია, ეს აგრესია, რომელიც კვლავ გრძელდება, ბორდერიზაცია და აქედან გამომდინარე შედეგებით, მაგრამ მეორეს მხრივ ხედავთ, რომ განსაკუთრებით ბოლო წლებში გამოიკვეთა კიდევ უფრო ახალი ტენდენციები. მათ შორის იგივე შეიძლება ითქვას, თუნდაც არა მხოლოდ უსაფრთხოების კუთხით არსებობს პრობლემები ამ სოფლებში, არამედ სოციალ-ეკონომიკური ვითარების კუთხითაც საკმაოდ რთული ვითარებაა შექმნილი. რაც შეეხება უსაფრთხოების კუთხით, ადგილი აქვს ადამიანთა უკანონო დაკავებებს და წლის განმავლობაში ჩვენ არაერთი მსგავსი ფაქტის შესახებ გვქონდა ინფორმაცია და სამწუხაროდ ეს ტენდენცია კვლავ გრძელდება წლების განმავლობაში. გრძელდება ბორდერიზაცია, უკანონოდ სხვადასხვა აგება, სხვადასხვა ნაგებობების იმისთვის, რომ მოხდეს დაშორიშორება გამყოფ ხაზზე მოსახლეობის და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს უსაფრთხოების კუთხით საკმაოდ რთული ვითარებაა. სწორედ ამიტომაც ჩვენ ვსაუბრობთ როგორც ამ კუთხით არსებულ გამოწვევებზე, ასევე იმ პრობლემებზე, რომელიც უშუალოდ ამ სოფლებში არსებობს. ხომ ეს შეიძლება იყოს გადაადგილების თავისუფლება, უსაფრთხოების კუთხით არსებული მდგომარეობა, სოციალ-ეკონომიკური თუ ინფრასტრუქტურული პრობლემები, ძალიან ბევრ სოფელში არ ფუნქციონირებს სკოლამდელი დაწესებულებები, ან სკოლები, მოსახლეობა ბორდერიზაციის შედეგად ვერ ამუშავებს, მათ არ აქვს რეალურად შესაძლებლობა რომ დაამუშავონ მიწა, ან ჰქონდეთ შესაბამისი სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთები თუ საძოვრები, არ არის ბევრგანი სამანქანო გზები, ან დაზიანებულია. სასმელ წყალთან დაკავშირებით არის ასევე როგორც და მის ხარისხთან დაკავშირებით გარკვეული კითხვის ნიშნები მთელ დასახლებულ პუნქტებში, ასევე სარწყავი, თუმცა ბევრ ადგილას, ბევრ დასახლებულ პუნქტში ეს მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ შეიცვალა. სამედიცინო პუნქტები, მისი აღჭურვა, აფთიაკები, სამედიცინო მომსახურება, მისი ხარისხი, ეს თემები კვლავ არსებობდა ამ დასახლებებში და შეიძლება ითქვას, რომ ეს პრობლემები არსებობს კვლავ. სასურსათო მაღაზიები თუნდაც, რომელიც ძალიან ბევრ სოფელში ფაქტიურად არ არსებობს და მოსახლეობა იძულებულია სხვა მეზობელ სოფლებში გადავიდნენ და იქ შეიძინონ პირველად მოხმარების საგნები. და მთავარი მაინც რაც შეიძლება ითქვას, რომ ხიანობაში ყველა დასახლებას ეხება და თქვა წითელ ხაზად გასდევს მათ შორის ანგარიშსაც არის ის, რომ საკმაოდ მაღალია მიგრაციის მაჩვენებელი.
ანუ რეგიონს ტოვებენ ძირითადად ახალგაზრდები და არა მხოლოდ. და ჩვენ დავინახეთ, რომ იგივე წლების განმავლობაში მოსახლეობის რაოდენობა, ვინც მუდმივად ცხოვრობს საოკუპაციო ხანსთან, უფრო და უფრო მცირდება წლიდან წლამდე. ამას რა თქმა უნდა აქვს თავისი ობიექტური მიზეზებიც, მე ვახსენე სოციალ-ეკონომიკური ვითარება, ვახსენე უსაფრთხოების კუთხით არსებული პრობლემები, ბორდერიზაცია, როდესაც მოსახლეობას არ გააჩნია საკმარისი ნაკვეთები იმისთვის, რომ დაამუშავოს და რეალურად გააგრძელოს ცხოვრება ადგილზე, ანუ ისინი ვერ იღებენ ბორდერიზაციის შედეგად თუნდაც საკომპენსაციო სხვა ალტერნატიულ ნაკვეთებს, რომელიც მათ რეალურად დაეხმარება იმაში, რომ შეძლონ ცხოვრების გაგრძელება ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლოს. და ესეც შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ფაქტორია. თუმცა რა თქმა უნდა, იგივე ძალიან ბევრ დასახლებულ პუნქტში მოსახლეობა ითხოვს დამატებითი საგუშაგოების გახსნას, იმისთვის, რომ უფრო დაცულად იგრძნონ თავი. ეს შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ, სერიოზული პრობლემაა კვლავ ძალიან ბევრ დასახლებულ პუნქტში, სადაც არანაირი საგუშაგო პოლიციის არ არსებობს და მოსახლეობას უსაფრთხოების განცდა არ გააჩნია, ისინი არიან მუდმივად შიშს, რომ შეძლებელია ნებისმიერ დროს ვიღაც გადმოვიდეს გამყოფ ხაზზე შესაბამისი შედეგებით. ამიტომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელზეც საქართველოს ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება რამდენიმე სოფელში, განსაკუთრებით ეს საკითხი არის აქტუალური და მეორე საკითხი, როდესაც მსგავსი საპოლიციო საგუშაგოები არის სოფლის დასაწყისში, არა სოფლის ბოლოს, ხო, როდესაც სოფლები არის საკმაოდ ვრცელი, რამდენიმე კილომეტრის დაშორებით არის ასეთი საგუშაგოები და ეს ქმნის კიდევ უფრო მეტ დამატებით პრობლემას მოსახლეობისთვის, რამდენადაც გადაადგილება ხდება სწორედაც რომ ამ კონტროლის გავლით სოფელში უშუალოდ. დასასრულია რომ ასეთი პუნქტები იყოს, საპოლიციო საგუშაგოები იყოს გამყოფ ხაზთან უფრო შედარებით ახლოს და არა 50 კილომეტრში, როგორც ეს არის დღეს მაგალითად რამდენიმე სოფელში, რაც დამატებით პრობლემას ქმნის როგორც გადაადგილების კუთხით ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის, ასევე რა თქმა უნდა სამოქალაქო საზოგადოებისთვის, იგივე მედიისთვის, რადგან რეალურად ბლანკეტური აკრძალვით ხდება სხვა უცხო პირების შეშვება და შეშვების აკრძალვა დანარჩენ ამ სოფლებში და ეს რა თქმა უნდა ძალიან პრობლემაა. რაც შეეხება მიგრაციას, თქვენც აღნიშნეთ და სწორედ ამ საკითხის შესახებ მინდოდა კითხვა დამისვა, ჩვენ ხშირად ვაშუქებთ ხოლმე საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებას და თუ იმას რომ სოფელი, ასე ვთქვათ, სოფლის მოსახლეობა მიგრაციას განიცდის, შეიძლება იმაშიც გამოიხატოს, რომ განმანათლებელ დაწესებულებებში, მაგალითად სკოლებში, ბოლო პერიოდის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე ერთეული მოსწავლე რეგისტრირდება პირველ სკოლაში მისასვლელად. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ თუნდაც საკუთარ სოფელში ცხოვრებით და აღარ მოუწიოთ საკუთარი ტერიტორიის დატოვება. მე ვახსენებ, რომ ერთი არის უსაფრთხოების კუთხით არსებული პრობლემები და გამოწვევები და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, გაცილებით რთულია ბევრი რამის გაკეთება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს სხვა დამატებითი პროგრამები იმისთვის, რომ ადგილზე მოხდეს ახალგაზრდობის წახალისება, რომ იქ მოხდეს დასაქმება ადამიანების, მათ არ ჰქონდეთ სურვილი, რომ დატოვონ რეგიონი და პრობლემები, რომელზეც ვსაუბრობთ ანგარიში, სწორედაც რომ არის მიზეზი იმის, რომ მოსახლეობა ტოვებს ამ სოფლებს, ხომ სიღარიბე, ის რომ სასმელი წყალი არ არის ბევრგან, ან სასმელი სარწყავი წყალი არის პრობლემები ინფრასტრუქტურული, მათ შორის გზებთან დაკავშირებით, არ არის ადგილზე რაიმე სამუშაო პირობები, სამუშაო ადგილები, რეალურად არ არის საკმარისი თუნდაც სასოფლო-სამეურნეო მიწები, რომლის დამუშავება შესაძლებელია მოხდეს, ხომ ანუ ეს ყველაფერი მთლიანობაში ქმნის იმ პრობლემას, რომ რეალურად ახალგაზრდობა ცდილობს დატოვოს რეგიონი და გადავიდეს სხვა რეგიონებში, ან თბილისში, ან უცხოეთში და სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ მინიმუმ მოხდეს შეკავება მოსახლეობის ადგილზე და ამისთვის არსებული პროგრამები ნამდვილად არ არის საკმარისი, ხო, რაც გაკეთდა ამაზე ვსაუბრობთ ანგარიში, რომ იყო მთელი რიგი პროგრამები, რომლებიც იყო გამიზნული სწორედ რეგიონში სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, იყო გაზიფიკაციის საკითხები, იგივე სარწყავი ან სასმელი წყლის პროგრამები რამდენიმე სოფელში განხორციელდა, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის საკმარისი და ჩვენ ხედავთ, რომ ეს
გამოწვევები კიდევ უფრო წლიწადამდე უფრო და უფრო იზრდება. ამიტომაც დამატებითი პროგრამების განხორციელება იმისთვის, რომ იყოს იმ საჭიროებებზე მორგებული კონკრეტული პროგრამები, რომლებიც არსებობს რეგიონში, არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს მხრიდან და კიდევ ერთს გავუსვამ ხალხს, რომ ჩვენ როდესაც დავდიოდით ამ სოფლებში, ძალიან ბევრი სოფელი ითხოვდა რაღაც განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას, ხო მოხდა მაგალითად არაერთი სოფლისთვის მთის დასახლების სტატუსის მინიჭება, იმისთვის რომ მათ მიენიჭოთ და შემდგომ უკვე ჰქონდეთ კონკრეტული ბენეფიტები სახელმწიფოსგან, გარკვეული მხარდაჭერის პროგრამები. თუმცა ძალიან ბევრი სოფელი ვერ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რომელიც საჭიროა ასეთი სტატუსის მისაღებად და ის გამოწვევები, რომლებიც არსებობს საოკუპაციო ხაზთან, დღის წესრიგში აყენებს უკვე ახალ მოცემულობას, რომ აუცილებელია ყველა სოფელს, რომელიც ამ ხაზის გასწვრივ მდებარეობს, მიენიჭოს განსაკუთრებული სტატუსი, გამომდინარე იმ მდგომარეობიდან, რომელიც სწორედ იქ არის შექმნილი და საქართველოს უნდა შექმნას კონკრეტულად ამ დასახლებებში განსხვავებული პირობები იმისთვის, რომ იქ მოსახლეობა გაჩერდეს, პირიქით უფრო მეტი პროგრამების განხორციელება მოხდეს იმისთვის, რომ მინიმუმ შიდა მიგრაცია შეჩერდეს, მოსახლეობამ არ დატოვოს რეგიონი, პირიქით უფრო მეტად შეეწყოს ხელი იქ მაცხოვრებელ ადამიანებს და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია და რომელზეც ვმუშაობთ, სწორედაც რომ ეხება ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, ასე ვაპირებთ პარლამენტარ მუშაობას, რომ იყოს მიღებული სპეციალური რეგულაციები, რომელიც იქნება მიმართული იქითკენ, რომ ამ სოფლებს ჰქონდეთ განსაკუთრებული სტატუსი, არ იყოს აუცილებლობა რაიმე სხვა კანონთან მიბმის, თუნდაც იგივე მთიანი რეგიონების განვითარების კანონთან, რომ სოფლებს ჰქონდეთ რაღაც შეღავათები კონკრეტული მიზნებისთვის. ამიტომ რომ ის მდგომარეობა, რომელიც არის შექმნილი ამ სოფლებში, ნამდვილად არის საკმარისი იმისთვის, რომ სახელმწიფომ კონკრეტული შეთავაზებებით და კონკრეტული პროგრამებით ხელი შეუწყოს იქ მაცხოვრებელი ადამიანების გაძლიერებას, იქ არსებული მეურნეობის განვითარებას, სხვადასხვა დასაქმების პროგრამების განხორციელებას, ან სხვა შეღავათებს იმისთვის, რომ იქ შენარჩუნდეს მოსახლეობა, პირიქით უფრო მეტად გაძლიერდნენ და მათ მოეხსნათ ის პრობლემები, რომელზეც ისინი დღეს წუხან და რომელიც ხელს უწყობს სწორედაც რომ რეგიონის დაცარიელებას და წლების განმავლობაში თუ ასე გაგრძელდა მდგომარეობა, ჩვენ ხედავთ, რომ შესაძლებელია სოფლები კიდევ უფრო დაცარიელდეს, რადგანაც ძალიან ბევრგან ნამდვილად არის მსგავსი პრობლემა, როგორც სკოლებში, ასევე საბავშვო არის სოფლები, სადაც მხოლოდ ერთეული მოსწავლე ან ბავშვი დადის ასეთ დაწესებულებაში და ეს მდგომარეობა მე ვფიქრობ, არის ნამდვილად საგანგაშო. მე არ შემიძლია არ შევეხო უკანონო დაკავებებს უკვე 1 წელზე მეტია, რაც ზაზა გახელაძე ოკუპანტების ტყვეობაში იმყოფება. თქვენც ბრძანდებოდით მის ოჯახში და აღნიშნეთ, რომ არასამთავრობო სექტორის ჩართვაც მნიშვნელოვანია ამ პროცესში. რა არის ის მექანიზმები, არის იმ მეშვეობითაც თქვენი შეფასებით უფრო მალე და მოკლე ვადებში მოხდება მისი საკუთარ ოჯახში დაბრუნება და თქვენ თუ გაქვთ თქვათ ის გეგმა, რომელთაც სწორედ მისი განთავისუფლების პროცესებში აპირებს ჩართულობას. თქვენ აღნიშნეთ, რომ თავადაც ჩართვებოდით. რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, განზომადი, რომელიც გრძელდება და რთულია ამ საკითხის მოგვარება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ როდესაც მსგავსი პრობლემა არსებობს ქვეყანაში, სახელმწიფოს უნდა გააჩნდეს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, იმისთვის, რომ მოხდეს რაც შეიძლება მოკლე ვადაში ჩვენი მოქალაქეების განთავისუფლება და მომავალში პრევენცია მსგავსი დაკავებების. ჩვენ ვხედავთ, რომ მსგავსი პროგრამა და მსგავსი სამოქმედო გეგმა სახელმწიფოს არ გააჩნია. იყო ძალიან ბევრი შემთხვევა ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც ჩვენს მოქალაქეებს აკავებდნენ ხანგრძლივი ვადით და მხოლოდ რაღაც სხვადასხვა შეიძლება ითქვას ფორმატებში, მათ შორის არაფორმალური შეხვედრების თუ საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლის მეშვეობით ხდებოდა განთავისუფლება. და ვხედავთ, რომ ეს პრობლემა გრძელდება, ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს გეგმა, თუ როგორ შეიძლება ის დაეხმაროს კონკრეტულ მოქალაქეს. ხომ იგივე ზაზა გახელაძის შემთხვევაშიც ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე 1 წელი გავიდა, ეს 1 წელი ვფიქრობ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ სახელმწიფოს ქონოდა მაქსიმალურად მეტი შესაძლებლობა რაღაც შედეგის მიღწევის. თუმცა ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, ამას შესაძლებელია ჰქონდეს კონკრეტული მიზეზები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ იყო გამოყენებული ყველა რესურსი, არ იყო კონკრეტული გეგმა გაწერილი იმისთვის, რომ დამდგარიყო კონკრეტული შედეგი. და სწორედ ეს არის პრობლემა, როცა სახელმწიფო ნაცვლად იმისა, რომ 24 საათის განმავლობაში იყოს ჩართული მსგავსი პრობლემების მოგვარებაში და შემდგომ უკვე სხვა ახალი საქმეების პრევენციაში, რომ არ მოხდეს კვლავ გადაცემა, არ უთმობს შესაბამის
დროს, ენერგიას და რესურსს იმისთვის, რომ რეალურად ეს საკითხი გადაწდეს, ხომ? არის ძალიან ბევრი არაფორმალური კავშირები, ხო, კონტაქტები სხვადასხვა პროფესიულ ჯგუფებს შორის, სამოქალაქო საზოგადოებას შორის, ხომ? არის თავშად შესაძლებლობა, რომ თუნდაც ამ კონტაქტების გამოყენებით, იგივე ოსური დიასპორის, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციების მეშვეობით ცდელობა იმის, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში დადგეს კონკრეტული შედეგი. იყო გამოყენებული წინა წლებში, იგივე ჩემს სახელმწიფოების დროს ძალიან აქტიურად პატიმართა გაცვლის, ასე ვთქვათ, ერთგვარი პრინციპი, როდესაც 2016 წელს მოხდა ქართველი და ოსი პატიმრების გაცვლა და ესეც იყო საკმაოდ რთული პროცესი, გაგრძელდა 2 წლის განმავლობაში მისი მომზადება, მაგრამ საბოლოო ჯამში თბილისმა, სოხუმმა და ცხინვალმა გაცვალა პატიმრები და დღეს ყველა მათ შორის ჩვენი 14 თანამიმამულე, ეთნიკურად ქართველი დღეს საკუთარ ოჯახებშია და ანუ მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფოს გქონდეს კონკრეტული გეგმა თუ რას აკეთებს ამ შემთხვევაში და უნდა იყოს გამოყენებული აბსოლუტურად ყველა მეთოდი, მათ შორის ის კავშირები, რომელიც არსებობს სხვადასხვა პროფესიულ ჯგუფებს შორის და დღეს ვხედავ, რომ ეს მაგათად უფრო ნაკლებად არის გამოყენებული და არის რესურსი, დიალოგის რესურსი იმის, რომ ამ საკითხებზე საუბარი არსებობდეს და კონკრეტულ შედეგამდე მივიდეს. ხო, თუნდაც სხვა მსგავსი მეთოდების გამოყენებით, რომლის პრაქტიკაც წარსულ წლებში არსებობდა და დასრულდა მსგავსი შემთხვევები კონკრეტული შედეგით. ხო, ან იგივე პოლიტიკური სიტუაცია ცხინვალში, როდესაც შესაძლებელია თუნდაც იგივე შეწყალების გამოყენებით მოხდეს დაუშვათ პატიმრების განთავისუფლება და ასე შემდეგ. ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი მუშაობა, ისევე როგორც მაგალითად ოჯახთან შეხვედრის დროს, საზოგადოების ოჯახთან შეხვედრის დროს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია ოჯახს ყავდეს ადვოკატი, რომელიც იქნება მინიმუმ გარკვეული მედიატორი, გარკვეულწილად შეძლებს ინფორმაციის მიწოდებას და ოჯახთან დაკავშირებას პატიმართან, რომ გარკვეული საკითხების დაყენება ადვოკატს შეეძლოს ადგილსებას, რომ ეს სფერო საკმაოდ რთულია, არ არის ადვილი კონკრეტული შედეგების მიღწევა ძალიან მალე, მაგრამ უნდა იყოს ყველა მეთოდი გამოყენებული, უნდა ვსინჯოთ აბსოლუტურად ყველაფერი იმისთვის, რომ დადგეს კონკრეტული შედეგი და ამისთვის მე ვფიქრობ, რომ არის კვლავ დარჩენილი რაღაც გარკვეული საკითხები, რომელიც ფაქტიურად დღემდე ბოლომდე არ ყოფილა გამოყენებული და ჩვენც ასევე რა თქმა უნდა ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე ოსურ მხარესთან ვეცდებით, რომ ეს საკითხი კვლავ დადგეს დღის წესრიგში, რადგანაც მეორე მხრივ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ქვეყანაში არსებული კრიზისული ვითარების გამო ეს საკითხი შეიძლება ითქვას, რომ უკვე აღარ იყო ნომერ პირველ და მეორე პრობლემად ქვეყანაში. ამიტომაც გვინდა რომ ჩვენ ერთის მხრივ დღის წესრიგში დავაბრუნოთ ეს თემა და მეორე მხრივ ქვეყანას გქონდეს კონკრეტული გეგმა, რომ მსგავსი დაკავებები აღარ მოხდეს და თუ მოხდება რაღაც არსებობდეს კონკრეტული გეგმა, თუ როგორ დაეხმარება სახელმწიფოს ოჯახს, როგორ დაეხმარება უშუალოდ დაკავებულს, რომ სახელმწიფოს გქონდეს რაიმე დროებითი სპეციალური პროგრამები, მათ შორის ფინანსური დახმარების იმისთვის, რომ აქ ასეთი სამწუხარო ინციდენტების შემდეგ ოჯახებმა შეძლო ცხოვრება, გაგრძელება და რეალურად რაღაცად გქონდეთ უფრო მეტი შესაძლებლობა იმის, რომ მათაც ასე ვთქვათ იაქტიურონ იმისთვის, რომ კონკრეტული შედეგი დადგეს, რადგანაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოების მხარდაჭერა გქონდეს ოჯახს და თვითონ ოჯახისაც გქონდეს ასე ვთქვათ შესაძლებლობა, რომ გამოხატოს საკუთარი დამოუკიდებლობა და საკუთარი აზრი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ეპიდემიოლოგიურ ვითარებას საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში თითქმის ყველგან მომატებულია კორონავირუსის შემთხვევები. რა ვითარება ახლა ოკუპირებულ ცხინვალში, ახალგორსა თუ აფხაზეთში? აქაც თუ არის გაზრდილი ინფიცირებულთა რაოდენობა და როგორია აქ მცხოვრები მოსახლეობის ხელმისაწვდომობა, თუნდაც ვაქცინაციისადმი, თუნდაც მათთვის საჭირო სამედიცინო მომსახურების შესახებ და ეპიდემიოლოგიური ვითარების გაუარესების შესაძლო შემთხვევაში რამდენად მომზადებული დახვდებიან ისინი პანდემიის მორიგ ახალ ტალღას, რომელიც უკვე დაანონსებულია სპეციალისტების მხრიდან. უკვე ფაქტიურად ახალი ტალღა არის ორივე რეგიონში. საუბარი არის უკვე ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით იმატა ვირუსის დაინფიცირების შემთხვევებმა, განსაკუთრებით აფხაზეთში უფრო მეტი იყო, რამაც გამოიწვია კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. უკვე მაგალითად 5 ივლისიდან მასობრივი შეკრებები არის აკრძალული, სოციალური შეკრებები, თუმცა ეს არ არის საკმარისი, ხომ? იგივე ცხინვალშიც ნაკლებად არის, თუნდაც პრევენციული ზონები განხორციელებული, მოსახლეობა ფაქტიურად ნაკლებად იცავს
უსაფრთხოების წესებს, იგივე პირბადეს და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე უფრო და უფრო იზრდება რეალურად დაინფიცირებულთა რაოდენობა, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ვაქცინაცია მიუხედავად იმისა, რომ დაიწყო რამდენიმე თვის წინ, ფაქტიურად უკვე ამოწყრული არის ის ვაქცინაციის ის დოზები, რომლებიც იქნა შეტანილი რუსეთის მხრიდან და რეალურად ორივე რეგიონი დღეს უკვე ვეღარ აგრძელებს ფაქტურად ვაქცინაციას იმის გამო, რომ იყო საკმაოდ შეზღუდული რაოდენობის ვაქცინები შეტანილი. ამას გარდა არის პრობლემა და ეს პრობლემა ადრეც არსებობდა სამედიცინო აღჭურვილობის კუთხით, სამედიცინო სერვისები მოგესალმებით არის საკმაოდ განუვითარებელი და ეხება ორივე რეგიონს, როდესაც ბოლოს ხდება საუბრები, როგორც აფხაზებთან, ასევე ოსებთან, მათ ისაუბრებს იმაზე, რომ ძალიან უკვე აღჭურვილობის კუთხით კვლავ პრობლემები არის, რადგან არ არის საკმარისი სამედიცინო აღჭურვილობა, არ არის საკმარისი ის პირველადი მოხმარების საგნები რეგიონებში, რომელიც აუცილებელია სწორედ COVID პანდემიის პრევენციისთვის და მithumetes როდესაც გაზრდილია რაოდენობა, ხო, საავადმყოფოებში მაგალითად უკვე აღარც არის ადგილი პრაქტიკულად და არის შემთხვევები, როდესაც უკვე დერეფნებშიც კი, ასე ვთქვათ, დერეფნებიც გათვისებულია და იქ ცდილობენ მკურნალობას დაინფიცირებული მოსახლეობის. ანუ ამ კუთხით პრობლემები არის გაზრდილი და ეს განსაკუთრებით აი ბოლო დღეების განმავლობაში უფრო მეტად გახდა შესამჩნევი და მოგესალმებით უკვე ორივე რეგიონში საკმაოდ დიდი რაოდენობით ადამიანმა გადაიტანა უკვე ეს ვირუსი, თუმცა ასევე დიდი არის დაინფიცირებულთა რაოდენობა და ადგილობრივი სტრუქტურა, ინფრასტრუქტურა სამედიცინო ნამდვილად ვერ უზრუნველყოფს დაინფიცირებული მოსახლეობის მკურნალობას და ვაქცინაციაც, რომელიც არის ფრაგმენტული, შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ რაღაცა მცირე ნაწილი აიცრა აქამდე და რეალურად პრაქტიკულად ეს ვაქცინაცია არ მიმდინარეობს. ამიტომ აუცილებელია საქართველოს ხელისუფლების მხრიდანაც იყოს კიდევ უფრო მეტი აქტიურობა, რომ მათ შეძლონ დახმარება იქ მაცხოვრებელი ჩვენი თანამოყოლებისადმი. ხო, აფხაზეთთან დაკავშირებით ვნახეთ, რომ მდგომარეობა განსხვავებულია. თვითონ აფხაზურმა მხარემ გალის მოსახლეობას მისცა ნებართვა, რომ ისინი გადმოვიდნენ აინგურის ხიდზე და თბილისის მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე ჩაიტარონ ვაქცინაცია. თუმცა ეს საუბარი იყო მხოლოდ გალის მოსახლეობაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ შესაძლებელია სხვა კუთხითაც მოხდეს დახმარება, მათ შორის იმ კუთხით, რომ თუნდაც რაიმე რაღაც ნაწილი ვაქცინების გაიგზავნოთ, მათ ან მოხდეს უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვაქცინაცია, თბილისში არსებული, საქართველოს კონტროლებად ტერიტორიაზე არსებული ვაქცინაციით. მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ რთული ვითარება არის და ალბათ უახლოესი კვირების განმავლობაში ეს პროცესი და კრიზისი შეიძლება ითქვას, რომ მიაღწევს პიკს, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით რაც შეიძლება მეტი, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით მოხდეს რაღაც კუთხით დახმარება იმ მაცხოვრებელი თანამემამულებისადმი, რომ მოხდეს დროული შეთავაზება სხვადასხვა სამედიცინო სერვისების იმისათვის, რომ მათ შეძლონ გადატანა ამ პანდემიის და ამ პიკის. გარდა სამედიცინო ჭრილში პანდემია მოგეხსენებათ, რომ ყველგან შექმნა სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები. ამ მხრივ როგორ ცდილობს საქმე-ცხოვრების მოსახლეობა, რომ გაუკლავდეს პანდემიის მძიმე შედეგებს და რა მდგომარეობის არის აქ? პანდემიამ კიდევ უფრო მეტად დაამძიმა არსებული სოციალური ფონი, ზოგადად დაამძიმა მთლიანად ყველაფერი, საკმაოდ ახალი პრობლემებიც წარმოშვა, მაგრამ ისედაც რთული ვითარება იყო ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მით უმეტეს მას შემდეგ რაც ჩაიკეტა გადასასვლელები და მოსახლეობას არ ჰქონდა შესაძლებლობა გადმოსულიყო თბილისის მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე და მან რა თქმა უნდა მთლიანობაში საკმაოდ მძიმე სურათი შექმნა. სწორედ ეს გახდა ფაქტიურად მიზეზი იმის, რომ მაგალითად ახალგორი უკვე სანახევროდ დაცლილია, ხო, ჯერ კიდევ წნელის ის კრიზისის შემდეგ, როდესაც მოხდა ჩაკეტვა გადასასვლელების და შემდგომ უკვე პანდემიამ შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ საკმაოდ სერიოზული დარტყმა მიაყენა განსაკუთრებით ახალგორს და ამის გამოც მოხდა, რომ ბევრმა ადამიანმა დატოვა ახალგორი, ხო, რამდენიმე ასეულმა ადამიანმა ბოლო თვეების განმავლობაში დატოვა ახალგორი, 40-მდე ადამიანი გარდაიცვალა ამ წელიწადნახევრის 2 წლის განმავლობაში, სწორედ იმის გამო, რომ მათ ვერ მიიღეს დროული და ხარისხიანი სამედიცინო დახმარება
და ამის გამო 40 ადამიანი გარდაიცვალა უშუალოდ მხოლოდ ახალგორის რაიონში და ეს რა თქმა უნდა არ არის მხოლოდ ამ კუთხით არსებული პრობლემები, რომ სამედიცინო დახმარების კუთხით. სოციალ-ეკონომიკური ვითარება კიდევ უფრო მეტად დამცინებულია პროდუქტებზე, პირველადი მოხმარების საგნებზე, ფასები გაცილებით უფრო ძვირი არის და შესაბამისად მოსახლეობა ვერ ახერხებს შესაბამისი პროდუქციის კიდვას, იგივე შეიძლება ითქვას იმ აფთიაქებზე, მედიკამენტებზე, რომლის ფასებიც საკმაოდ ძვირია და მოსახლეობას ფაქტურად არ გააჩნია წვდომა, ასეთ იაფთა შესაბამისად უფრო მისაღებთ სერვისებზე და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი მთლიანობაში ქმნის კრიზისულ სიტუაციას და მე ალბათ არ მომიშლება თუ ვიტყვი რომ ნამდვილად ორივე რეგიონში ეს არის სოციალ-ეკონომიკური ვითარების კუთხითაც არა მხოლოდ სამედიცინო კუთხით არის სერიოზული კრიზისი შექმნილი და ამ პანდემიის ფონზე, როდესაც უკვე ახალი ტალღაა და რეალურად ჯერ ახალი დაწყებულია ეს ასე ვთქვათ ყველაზე უფრო რთული და მძიმე ტალღა, როდესაც რუსეთიდან ხდება მოქალაქეების გადაადგილება და როდესაც ფაქტიურად ეს გადაადგილება არის უკონტროლო და სხვათაშორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყვებიან რომ არც ეგრეთ წოდებულ საზღვარზე არ ხდება ტურისტების შემოწმება და ისინი ყოველგვარი კონტროლის გარეშე, მათ შორის სიცხის ტემპერატურის გაზომვის გარეშეც კი შემოდიან ოკუპირებულ ტერიტორიებზე და სწორედ ამიტომაც უფრო მეტად არის რეალურად შანსი ის რომ გაიზარდოს მათ შორის ახალი შტამებით მოსახლეობის დაინფიცირება, რომელიც რუსეთში განსაკუთრებით უფრო მძინვარებს ბოლო კვირების განმავლობაში. ეს მთლიანობაში რა თქმა უნდა საკმაოდ მძიმე პერსპექტივას ქმნის ორივე რეგიონში მდგომარეობაზე და ჩვენ ხედავთ რომ დღითიდღე იქ მდგომარეობა უარესდება და ადგილობრივი ინფრასტრუქტურა ვერ აუდის, სამედიცინო პერსონალი ვერ აუდის რეალურად იმ პრობლემებისადმი გამკლავებას, რომელიც დღეს ორივე რეგიონში არსებობს. დიდი მადლობა რომ ყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩემს კითხვებს უპასუხეთ. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელი უჩან ნანუაშვილი. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა. ჩვენ რამდენიმე წუთის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. ჩვენ დავბრუნდით ეთერში რეკლამის შემდეგ. ჩვენი გადაცემის სტუმარია გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი ლია ჩილაჩიძე, რომელიც თავადაც საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებს, სოფელ ერგნეთში ცხოვრობს და კარგად იცნობს ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა პრობლემები აქვს ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც საოკუპაციო ხაზთან ცხოვრობს და რა რეალობასთან უწევს გამკლავება, ასე ვთქვათ, გარდა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხების. საგამომშვიდობის ანი, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. ძალიან საჭირო რომ თემაზე წამოგიტყვიათ საუბარი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია რომ თქვენ მიხვედით იმ კონდიციამდე რომ ეს პრობლემები აუცილებლად თვეში ერთხელ კი არა და წელიწადში ერთხელ კი არა ყოველდღიურად უნდა გააშიქოთ, რადგან ძირითადად გორის მუნიციპალიტეტში 26 სოფელია, რომელიც ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული ხაზის მიმდებარედ მდებარეობს და ამ სოფლებს განსაკუთრებული საჭიროებები და გააჩნია სხვა სოფლებისაგან განსხვავებით და მათ ყოველდღიური ზრუნვა ადამიანებისა თუ საზოგადოებრივი ორგანიზაციებისა თუ ხელისუფლებისაგან ყოველწუთიერად ჭირდება. ეხლა რაც შეეხება იმ პრობლემებს, რომელიც გამოიკვეთა და ეს წლების განმავლობაში გრძელდება. ეხლა ვერ ვიტყვი გაზის პრობლემა მოგვარებულია ყველა სოფელში და ვერ ვიტყვი რომ აქ არის რაიმე განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, გადახრები იმასთან დაკავშირებით, უბრალოდ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც შემოსავალი არ აქვს, ვერ იხდის გაზის გადასახად ზამთარში გათბობის მიზნით და ეს არის მათი პრობლემა, მაგრამ ამისათვისაც სახელმწიფომ გამოძებნა შესაძლებლობა 200 ლარის ოდენობით ის ყოველთვიურად და წელს 3 თვის განმავლობაში იყო ძალიან სერიოზული გადასახადი, რომლითაც მეც ვისარგებლე, სახელმწიფო სუბსიდია იყო გამოყოფილი, რომლითაც დაიფარა ელექტროენერგიისა და გაზის გადასახადი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი იყო ჩვენი სოფლების მოსახლეობისათვის.
ახლა რაც შეეხება დანარჩენ პრობლემებს, უპირველეს ყოვლისა პრობლემა რჩება გადაადგილების პრობლემა. გადაადგილების პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ტრანსპორტი აქ მუნიციპალური ტრანსპორტი ვერ მუშაობს და მხოლოდ კერძო, ასე ვთქვათ, მიკროავტობუსები მოძრაობენ, რომელთაც დარეგულირებული არ აქვს არც გრაფიკი, არც მიწვამოსვლის დაუშვათ დრო. საღამოობით საერთოდ ძალიან ვცდილობ, რომ გაიქცეთ საღამოთი გორიდან და მიუსწრო იმ მიკროავტობუსს, რადგან 7 საათის შემდეგ და 7 საათამდე ძალიან იშვიათად 7 საათის შემდეგ საერთოდ აღარ არის ტრანსპორტი. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც რაღაცა გარკვეულ სამსახურებში მუშაობს, ცდილობს ადრე დაამთავროს, შეამციროს თავისი სამუშაო დრო და მოუსწროს აი ამ მიკროავტობუსებს, რომ სოფლებში წავიდნენ. რაც იმით არის გამოწვეული ამი, რომ გორი გახდა ასე ვთქვათ, ძალიან მიგრაციის შედეგად ერთი დიდი თავმკომბალა ქალაქი, სადაც ადგილობრივი მოსახლეობას დაემატა დევნილთა ჩასახლებებში მცხოვრები ადამიანების რაოდენობა, ახლომახლო სოფლებში მცხოვრები ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც ერთადერთი საშუალება გორი გააჩნიათ ახლო მდებარედ, სადაც გაყიდიან, იყიდიან, დაუშვათ ექიმთან სწავლენ, აფთიაქში სწავლენ და ასე შემდეგ. რაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ პრობლემებს უქმნის ადგილობრივ თვითმმართველობას იმისათვის რომ ყველას გაგწდეს, ყველა დააკმაყოფილოს და ასე შემდეგ. განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევი იყო ამ ზამთრის პერიოდში, როდესაც კორონა ძვირვარებდა, როდესაც COVID ინფექცია იმდენად იყო გავრცელებული, რომ ჩვენ ერთმანეთთან მისვლის საშუალებას კი არ ჰქონდა. და ამ პერიოდში ტრანსპორტი არ მუშაობდა, რეგულაციები იყო ამოქმედებული, ტრანსპორტი არ მუშაობდა, ვისაც მანქანა არ ჰქონდა, ის რა თქმა უნდა ფიზიკურად ვერ გადაადგილდებოდა, დაუშვათ აქედან გორში და თბილისში და სხვა მიმდებარე ქალაქებში, ამდენად მათ ჰქონდათ ძალიან შეზღუდული გრაფიკი გადაადგილებისა და აქედან შეზღუდული გრაფიკიდან გამომდინარე, მათი ოჯახების აი ამ პერიოდის მდგომარეობა იყო საკმაოდ მძიმე. რაც იმაში მდგომარეობს, რომ მათ სჭირდებოდათ ქვილი, მათ სჭირდებოდათ შაქარი, მათ სჭირდებოდათ სარეცხვის საშუალებები, ამისთვის ყველაფერთვის უნდა წასულიყვნენ გორში, რადგან ძალიან ბევრ სოფელში ადგილზე არ არის მაგალითად მაღაზია, მაგალითად ჩვენთან სოფელში, ერგნეთში, ჩვენ მაღაზია არ გაგვაჩნია პურის საცხობი და ამიტომ ვისაც სჭირდებოდა პურის გამოცხობა, ან სახლში უნდა გამოეცხო, ან უნდა წასულიყო მიმდებარე სოფლებში, ახლო მიმდებარე სოფლებში, ან გორში უნდა წასულიყო, სადაც მგზავრობა საკმაოდ ძვირი ღირს, იქითაკეთ 3 ლარი და ამან ძალიან რესურსების ხარჯვა გამოიწვია. მათ შორის ადამიანური რესურსებისა, რადგან მთელი სიმძიმე ამ პერიოდის განმავლობაში გადავიდა ქალებზე და ქალები საკმაოდ კი არა ძალიან დაიძრგნენ ამ COVID ინფექციის პირობებში. რადგან ძირითადად მათზე მოდიოდა ყველაფერი, მთელი სიმძიმე ოჯახის გაწევისა, მომსახურებისა და ასე შემდეგ და ეს იყო ძალიან რთული. ეხლა მე ვფიქრობ, რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში მთელი სიმძაფრით და მთელი სისრულით უნდა ამუშავებულიყო ამბულატორიები, რომლებიც ამ სოფლებშია განთავსებული. ჩვენთან სოფელში არის ამბულატორია, მაგრამ ძალიან ნაკლებად ეხმარება მოსახლეობას. იმასთან დაკავშირებით, რომ ექიმი მუშაობს რაღაცა გარკვეულ განაკვეთზე, მთლიან განაკვეთზე არ არის, რომ ყოველდღე მას დააძალო აქ იაროს, რაღაცა გარკვეულ განაკვეთზე და კვირაში ერთხელ შეუძლია მხოლოდ მოვიდეს. და იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც COVID იმძიმარებდა, მასაც რა თქმა უნდა, როგორც ადამიანს ეშინოდა აქ პაციენტებთან ურთიერთობის დამყარება და ამდენად ეს ხალხი იყო თავისი ბედის ანაბარა. აი, სრული სიმძაფრით შემიძლია ვთქვა, ბედის ანაბარა იყო ეს ხალხი. და ამას არც კვლევა ჭირდება, ჩემოანა. უკაცრავად. და არც სხვა რაღაცა ანკეტების შევსება. როდესაც ხედავ, როგორ ცხოვრობს შენი მეზობელი, როგორ ცხოვრობს შენ, როდესაც დაუშვათ მიდის ერთი ადამიანი საკუთარი მანქანით მიდის გორში, მას მთელი მეზობლები ატანენ სიებს. რა უნდა მოუტანოს პროდუქტები, მედიკამენტები, დაუშვათ ჰიგიენური საშუალებები და ასე შემდეგ. ეს ძალიან რთულია.
თუმცა ეპიდემიოლოგები აცხადებენ იმას, რომ პანდემია არსად არ წასულა, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა წარსულ დროში, როდესაც პანდემიის მასობრივი გავრცელება იყო. თუმცა ინფიცირებულთა რაოდენობა ისევ მატულობს, ისევე როგორც ყველგან მათ შორის საქართველოში, და თუ იქნება კიდევ ერთი მორგი შეზღუდვების პერიოდი და საკარანტინო რეჟიმი, გათვალისწინებული იქნება თუ არა ეს შენიშვნები, რაც თქვენ გაქვთ საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებ სოფლებში, თუ კიდევ იგივე პრობლემის წინაშე მოგიწევთ დადგომა? იცით რა, უპირველეს ყოვლისა თუ იქნება მაგალითად ტრანსპორტის მოძრაობა აწყობილი, ტრანსპორტის, სატრანსპორტო მოძრაობა და კავშირი დავუშვათ გორთან იქნება ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან მყარი და მსუბუქი, მაშინ შეიძლება კიდევ ვიფიქრო სხვადასხვა დავუშვათ რეგულაციების შემსუბუქებაზე, მაგრამ თუ ტრანსპორტი ისევ ჩაიკეტება და ეს რეგულაციები გამკაცდება, მაშინ მოსახლეობა ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ ეს პერიოდი ისეთი პერიოდია, როდესაც წინა წლის დავუშვათ მარაგი არ აქვს გამოყოლილი და ახალიც არ აქვს შეძენილი. ამდენად ძალიან რთული იქნება მოსახლეობისთვის აი თავის გადარჩენა და გამოყვება. და პლუს ამას ექიმი, მედიკამენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ტრანსპორტირების პრობლემას, თქვენ რამდენიმე თვის წინასე აყენეთ საკრებულოს ხდომაზე ეს საკითხი, რომ უფრო მეტი სიხშირით ემოძრავა საზოგადოებრივი ტრანსპორტს ერთმანეთი გორის მიმართულებით, თუ იყო შემდგომი რეაგირება და რა ეტაპზეა ახლა ეს საკითხი? გეტყვით, მეც ვიკითხე, აი ახლა ამ საკრებულოზე, რომელიც ამ დღეებში გაიმართა, მეც ვიკითხე ამის შესახებ. უნდა გამოცხადდეს ტენდერი, მე მეგონა უკვე, როცა წინა საკრებულოზე ჩვენ დავამტკიცეთ აღნიშნული საკითხი, საკრებულოზე გამოვიდა და დავამტკიცეთ, რომ აი ერგნეთის მიმართულებით უნდა დანიშნულიყო 4 ასე ვთქვათ ტრანსპორტის საშუალება ყოველ ნახევარსაათში ერთხელ და გამოვიდოდა, რომ დღეში ისინი შეასრულებდნენ 10 რეისს. ეს ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ ადამიანები, მოსახლეობა აღარ დაელოდებოდა, მაგალითად, როდის გაიქცებოდა ეს მინი ავტობუსი და როდის მოისურვებდა მისი მძღოლი რომ წასულიყო იმაში რეისის შეესრულებინა. ეხლა ეგრე აღარ იქნება. ყოველ ნახევარსაათში გავა იქნება გზავრი თუ არ იქნება გავა ავტობუსი. მაგრამ ეხლა აღმოჩნდა რომ ჯერ ტენდერიც არ არის გამოცხადებული და ტენდერის გამოცხადების შემდეგ კიდევ რამდენი დრო გავა. ეს არის ძალიან ბიუროკრატიული გადაწყვეტილება ჩემის აზრით, რის გაკეთება ძალიან სწრაფად შეიძლება. ძალიან სწრაფად, რომ ადამიანები რაღაცნაირად ადამიანებმა შვება იგრძნონ ამ ტრანსპორტის გამო. რაც შეეხება სოფლიდან მოსახლეობის მიგრაციას, ჩვენ ვიყავით ერგნეთის სკოლაში, სადაც ვნახეთ, რომ პირველ კლასში მიმდინარე წელს სასწავლო დაწესებულებაში მისასვლელად მხოლოდ 6 მოსწავლე იყო დარეგისტრირებული. გასულ წელს იყო 6 მოსწავლე, 2 მოსწავლეა პირველ კლასში წელს. რატომ არის ეს მდგომარეობა დღეს სოფელში და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ახალგაზრდები დაინტერესდნენ საკუთარ სოფლებში ცხოვრებით და აღარ იყოს მიგრაციის საკითხი ასეთი ხშირი და პრობლემური? იცით რაშია საქმე? ერთ-ერთი ასე ვთქვათ საგანმანათლებლო და კულტურული დაწესებულება, აი თუნდაც ერგნეთი ავიღოთ, არის სკოლა. სკოლის გარდა აქ არაფერი არ არის, აბსოლუტურად. და ბავშვები ყველანაირად მშობლები მთელი სოფელი დამოკიდებულია ამ სკოლაზე. წელს პირველ კლასში მისასვლელად მხოლოდ და მხოლოდ 2 ბავშვი გამოიძებნა, რადგან სოფელი არის, ასე ვთქვათ, მოდით ვთქვათ, ღიად, სოფელი არის სიკვდილის პირას. რადგან აქ მხოლოდ პენსიონერები და ასაკიანი ადამიანები ცხოვრობენ. ახალგაზრდა ოჯახები ნაკლებია და ბავშვის გამჩენი აღარავინ აღარ არის სოფელში. და ამიტომ მე არ ვიცი, მაგალითად პირველ კლასში რომ შედის 2 მოსწავლე და მე-12 კლასს ამთავრებს 22 და 25 მოსწავლე. აქ უკვე რაღაცა სხვა მექანიზმია, ესე იგი, სხვა მექანიზმი მუშაობს და ამას უნდა მიაქციონ შესაბამისმა ორგანოებმა ყურადღება, რადგან თუ 2 ბავშვი შევიდა სკოლაში 25-მდე როგორ გაიზარდა, 20-მდე როგორ გაიზარდა მაშინ მოსწავლეები არა? ამიტომ და რაც მთავარია, უნდა შეიქმნას ისეთი გარემო, რომ ახალგაზრდა ოჯახებმა, რომლებიც ამჟამად აქ აღარ ცხოვრობენ და წასულები არიან გორში, რუსთავში, თბილისში და ასე შემდეგ, რომ მოისურვონ
მათ უკან დაბრუნება. მაგალითად, ერთი ბავშვი მისასვლელია სკოლაში და მეორე საბავშვო ბაღში და საბავშვო ბაღი ჯერჯერობით არ არსებობს ერთნეთში. იმ მშობელს უნდა რომ ბავშვმა რაღაცა გარკვეული სკოლამდელი განათლება მიიღოს და მიიყვანოს საბავშვო ბაღში, მაგრამ საბავშვო ბაღში რომ მიიყვანოს, აქ ვერ მიიყვანს ერთნეთში. ამიტომ უნდა წაიყვანოს ტირზნისში. ტირზნისში ყოველდღიურად ბავშვი უნდა გამოიყვანოს სკოლიდან, რადგან ტრანსპორტი ემსახურება, უნდა ჩასვას მანქანაში, გააცილოს, დაუხდეს, მერე მიიყვანოს სახში. ამდენად ანუ ისეთი ინფრასტრუქტურა და ისეთი სიტუაცია უნდა შექმნას ხელისუფლებამ, რომ ახალგაზრდა ოჯახებს მოუნდათ სოფელში დაბრუნება და სოფელში დასახლება და პლუს ამას, რომ აღარ მიდიოდნენ დედები ემიგრაციაში, რომ აღარ მიდიოდნენ ახალგაზრდები ემიგრაციაში და ისინი ადგილზე დამაგრდნენ, მაგრამ აქ არაფრის საშუალება არ არის ერთმანეთში და თვითონ რას უნდა დამაგრდნენ. მართალია ეს ახალგაზრდები ამ ახალგაზრდების დაფინანსება სწავლის მიმდინარეობს, სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ როგორც კი ისინი ინსტიტუტს და უმაღლეს სასწავლებელს ამთავრებენ და იღებენ დიპლომებს, დამთავრდა, იქ წყდება მათზე ზრუნვა და ესენი რჩებიან აღებული დიპლომებით სამსახურის გარეშე და ჩათვალეთ რომ ეს სახელმწიფოს მხრიდან არის ჰაერში გასროლილი ტაკა. ამიტომ რაღაცა სისტემა უნდა შეიქმნას, ადგილობრივ მოსახლეობას უნდა დაუძახონ და უნდა იკითხონ, რით შეიძლება ხალხს გამოცოცხლდეს ეს საზღვრისპირა სოფლები, რადგან იმ ჩვენს ოკუპანტს რო გავიძახეთ, ოკუპანტმა დაგვიფრო და ასე შემდეგ, ძალიან მალე აღარ დაჭირდება ბრძოლით შემოსვლა, აქ აღარავინ აღარ დარჩება, სულ ყველა წავალთ ამ ქვეყნიდან, აქ არავინ არ დავრჩებით და მათ უბრძოლველად შეუძლიათ ჩაიგდონ ჩვენი ტერიტორიები, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ტერიტორიები ხელში. მე ძალიან მაწუხებს როგორც პიროვნებას, როგორც ადამიანს, როგორც საკრებულოს წევრს, როგორც ქალს, როგორც დედას, ბებიას და მე მარტო მე ამას რა თქმა უნდა თუ არ არის სახელმწიფოს ხელისუფლებიდან მხარდაჭერა, ცალკეული ადამიანები ამას ვერ გააკეთებენ. ხალბატონია, ბოლო პერიოდში მედიის ყურადღებაც მიიპყრო თქვენმა ინიციატივა, რომ კედელი უნდა მოგეხატათ ევროკავშირის დროშით. ამ ინიციატივის იდეის შესახებაც რომ გითხრათ. და რა იდეაა ახლა? იცით რა, ძალიან გული დამწყდა, ძალიან აბსოლუტური პირდაპირ, როდესაც რადიკალურად განწყობილმა ჯგუფებმა ჩამოხიეს ევროკავშირის დროშა. ევროკავშირი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, სტრატეგიული პარტნიორი და ორჯერ ჩამოხიეს თანაც, ერთხელ არა დახიეს, დააწვეს და დააგდეს ფეხით შექმნაზე. ეს ამან ძალიან იმოქმედა ჩემზე და მე გადავწყვიტე და ჩავთვალე რომ ეს არის ჩემი ადამიანური ვალი, რომ ჩვენი ომის შემდეგ ჩვენი ის ერთოთახიანი საცხოვრებელი სახლები არის აშენებული დანიის ლტოლვილთა საბჭოს მიერ ევროკავშირის დაფინანსებით და მე ჩავთვალე ვალდებულად ჩემი თავი და ჩავთვალე რომ ჩემი ადამიანური მოვალეობაა ის რომ ხარი დაუჭირო ევროკავშირს და ჩემი იმ დროს აშენებული კოტეჯის ერთი კედელი აუცილებლად უნდა მოვხატო ევროკავშირის დროში. უბრალოდ მე ფიზიკურად არ შემიძლია ახლა რაღაც ოპერაციის შემდგომი პერიოდი მაქვს რეაბილიტაციის და გადაადგილებას კი მიჭირს. მე პირადად ვერ გავაკეთებ, ამიტომ ველოდები შესაძერის მომენტს, რომ ვინმე მოიცალოს მხატვარმა და ეს სამუშაო შეასრულოს. მე ამას აუცილებლად გავაკეთებ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე წარმატებას გისურვებ და ვიმედოვნებ რომ ის საკითხები, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობდით, აღარ იქნება უახლოეს მომავალში პრობლემური. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი საოკუპაციო ხაზთა მცხოვრები ლია ჩილაჩიძე. დღის თემა დღეისათვის ამით დასრულებულია. ვიყურეთ ყოველ სამშაბათს, ხუთშაბათს და პარასკევს საღამოს 20 საათზე თრიალეთის ეთერში. მე 5 შაბათამდე გემშვიდობებით, დროებით.